ზედა ყველაფერი უნდა გიკარნახო. რა გიკარნახე? რა არის პითონი? პითონი მე რომ მეგონა რომ მხოლოდ გველი იყო. პითონი, ანუ კიდე რამე სხვა რამე არის, გარდა იმისა რომ გველია პითონი. ეს მაუსივით არის ხო აშკარად? რას ნიშნავს ქართულად აიტი? აიტი ესე ვიცი თვითონ რას ემსახურება, მაგრამ თვითონ ზუსტი განმარტება სამწუხაროდ არ ვიცი და ხო არ გარცხვენ. აიტი ნიშნავს კომპიუტერულ, რა თქმა უნდა, ყველაფერს, რაც მოიცავს პროგრამირება და ასე შემდეგ. Information technology. Information technology. ინფორმაციული ტექნოლოგიები. ჩამოთვალა? არა. რატო? აიტი ნიშნავს ინფორმაციულ ტექნოლოგიებს. რას ნიშნავს www? Sites, www. Web მე დედა რა სირცხვილია. sites. ანუ sites რა, მის სამარts. რანაირი კითხვებია, არა და ყველაფერი ვიცი. მის სამარts არა. აი რომელიმე მაგალითად კომპანიის მის სამარts. World Wide Web. სწორია. სოფლის ფართო ქსელი. პროცესორი hardware არის თუ software? ორივე? ანუ მე ვყოფი ვარ IT უციგნური. არ ვიცი. პროცესორი. ხო იცით? პროცესორი როგორ არ ვიცი? ხო და hardware-ია? Hardware, რა თქმა უნდა. ოჩა? ვიცი რა, კარგ. რა ვიცოდი? Facebook hardware-ს ეკუთვნის თუ software-ს? დედა Facebook-ი მაინც ვცოდნა და რამდენი ხანია მომხმარებელი ვარ. hardware-ს. Facebook-ი უკვე software-ს. სწორია. Microsoft Office hardware-ს ეკუთვნის თუ software-ს? აუ, კარგით რა. hard-ს ეკუთვნის. ეგეც software-ი მგონია. Software-ს. კი. კიდე აბა? Smartphone hardware-ს ეკუთვნის თუ software-ს? software. Softs. არა. hardware-ს. რა არის პითონი? პითონი მე რომ მეგონა რომ მხოლოდ გველი იყო. პითონი, ანუ კიდე რამე სხვა რამე არის, გარდა იმისა რომ გველია პითონი. ენა. ინტერნეტ, კომპიუტერული ხო? რაღაც. პროგრამირების ენა. ეს მაუსივით არის ხო აშკარად? მაუსი რო თაგვია და პითონი არის პროგრამირების ენა. აი ზუსტი განმარტებით რა არის გრაფიკული დიზაინი? ზუსტი განმარტებით გრაფიკული დიზაინი არის კომპიუტერში შექმნილი artwork-ი. ზუსტი განმარტებით არ ვიცი. ვიზუალური კომუნიკაციის ენა. რას ნიშნავს World Wide Web? ვოიმე. მე რა დავინახე კავშირი.